აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტისა და CCP განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ორგანიზებით ტექნოპარკში საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია უმაღლესი განათლების განვითარების მიმდინარე ტენდენციები გაიმართა. კონფერენციაზე საქართველოს, ბრიტანეთის, გერმანიისა და შვეიცარიის გარდა კიდევ 10 ქვეყნის განათლების ექსპერტები და მკვლევარები მონაწილეობდნენ. სპეციალურად აღნიშნული კონფერენციისთვის საქართველოში ვიზიტით იმყოფებიან კემბრიჯისა და მიდლსექსის უნივერსიტეტის პროფესორები. კონფერენციის მიზანია უმაღლესი განათლების განვითარების მიმდინარე პროცესებში საერთაშორისო სპეციალისტების ჩართულობის გაზრდა. უმაღლესი განათლების განვითარების ტენდენციები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დღევანდელი რეალობისთვის. ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ასევე დღევანდელ დღეს ის ფაქტორი, რომ ეს არის საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია და მონაწილეობას ღებულობს ცნობილი ევროპელი ექსპერტები. მათ შორის მათთან ერთად დღეს სამუშაო ფორმატში გვექნება ძალიან ინტენსიური და შინაარსობრივი განხილვები ქართველ ექსპერტებთან ერთად. უმაღლესი განათლების სისტემაში უმნიშვნელოვანესი როლი და ადგილი უკავია კვლევას და მეცნიერებას. ამ კომპონენტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სადოქტორო პროგრამების შეფასებისას ჩვენ გამოვიყენოთ ხარისხის განვითარების ის მექანიზმები, რომელიც გაგვიყვანს ყველაზე მაღალ შედეგზე. დღეს ჩვენს ევროპელ ექსპერტებთან და პარტნიორებთან ერთად განვიხილავთ საქართველოში სადოქტორო პროგრამების ხარისხის განვითარების მექანიზმების სხვადასხვა საკითხებს და მათი ევროპულ სტანდარტთან შესაბამისობის ტენდენციებს და შესაძლებლობებს.